მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. გამარჯობა. მოგესალმებით ჩვენი მეგობარი კომპანია ჭრელადან. ფაქტიურად ძალიან კავშირი ნაურდით აქ უბრალოდ, ხო? კი ბატონო, ოჯახის წევრები ვით. კი, იმიტომ რომ ავითვისეთ ყველა ტექნიკა, შევისწავლეთ, გამოვცადეთ პრაქტიკაში და მართლაც კარგი მეგობრობა სცოდნია ჭრელა. კი, და თამამად შეიძლება თქვა, რომ ჭრელა კარგია მეგობრებო, ამას უკვე დასტურით ვამბობთ. ვისაც შრომა უყვარს, ხელს შეუწყობს გაუმარტივებს. და დღეს ჭრელას კარგი ამბავი აქვს ერთი კაი კაცისთვის. ქვია აბა გიორგი? დავით ოქროპილაშვილი, მეგობრებო, ყველა მიცით იგივე დანტესი, ესე უფრო ბევრმა იცის. ყველამ კარგად იცის ასევე, რომ კეთილად აღიარებული პიროვნებაზე. ბევრ ადამიანს ეხმარება და ძალიან კარგ საქმეებს აკეთებს ეს ბიჭი. კომპანია ჭრელამ გადაწყვიტა დანტესი გაახალოს, იმიტომ რომ დანტეს სურს თავისი მამიკოსთვის შეიძინოს ტრაქტორი. და კომპანია ჭრელამ გადაწყვიტა კონკრეტული მოდელი გადასცეს საჩუქრად და გავახალოთ გენო ბიძია. როგორ რას ვაპინებთ? მერაბ ჭრელაშვილი ისაუბრებს კომპანია ჭრელას მენეჯერი. მოგესალმებით ბატონო მერაბ. გამარჯობა. გამარჯობა მეგობრებო. კონკრეტ ჩვენ შემოვუერთდით თქვენს ინიციატივას და გინდა გავახალოთ დანტესის მამა და მას საჩუქრად გადავცეთ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მოტობლოკი, რომელიც მის საჭიროებიდან გამომდინარე მას ძალიან გამოადგება და მას საჩუქრად ჩვენ ყველად უსასყიდლოდ მივუყვანთ სოფელში ჩვენივე ტრანსპორტით, ყველაფრის გარეშე. და დელივერის დელივერის სერვისს ჩვენ ავიღებთ ჩვენ თავზე, ამ ეტაპზე. კი ბატონო, დაგითხოვთ ჩვენს მანქანასაც, ჩვენს ტექნიკასაც, იცით უკვე როგორ დამუშავოთ და იმედია. და სულ მინდოდა დანტესას სიურპრიზების ვიდეოებში მოხვედრა და ჭრელა მოგცა ამის საშუალება, რომ ეხა პირადად გავახაროთ დანტესს. აი გამარჯობა თქვენი. გილოცავთ. გილოცავთ. როგორ ახარ? გეხუჭუნე. ეს არის პირადად გაიხარე, გაიხარე. ეს არის ჭრელას საჩუქარი თქვენ ბატონებო. ვაიმე, გადავრიო. გადაირიეთ თუ გინდათ, ასია სიმართლე. ჩვენ გავიგეთ სანდო წყაროსგან ინფორმაცია მოგვივიდა, რომ თქვენ ამის ყიდვა გინდოდა. ვაიმე, აგერ ეწყობით სახლკარში და ქეგამე იყენებ რამეში. დედა რა? ისეა, ვინ შეერთო ამ საქმეში გამოგებული? ჭრელა შეერთო. ხალხის მეგობარიაო და კაიაო, ჭრელაო ამბობენ და მართლა კაი შეიქნა. აგერ რამდენი საჩუქრებია შეხედე. ხელა საჩუქარი მე აღარ. ამაში არის საჭირო ტექნიკა რომ დაგჭირდეს. აგერ არის წნევით რეცხვა. ქუდები და ასე შემდეგ, მაისურები და აი, ალეგო, ეგი ახლა მე ვერ გავიგე, ბიძი. ვინ ჩაერთო ამ საქმეში? კომპანია ჭრელამ გადმოგცათ საჩუქრად. მე მოვგდი ინტერნეტში ნაძებნი. ვიცი, ბათუმიდან რო დაბრუნდით ორჯერ და ვეძებდით და ყველაფერი. მშვიდობაში მოგახმაროთ ღმერთმა და. ხელა საჩუქარი მე ბიძი. მადლობა, ბიძია, ყველაფერი. შეგენაც ის მიიღო, მონაწილეობა. მშვიდობაში. ყველაფერი ჩემია? ყველაფერი თქვენია. ეს ფრეზებია. პატარა ბოსტანსაც დამუშავებ. ყავდა ახლა ორი კვირის უკან რო ადამიანი დახნავს, დიდი ტრაქტორი რაღაცა, რომელი იყო არ ვიცი, დახნა იქანა და ამას როდის ეღირსება, ჩაფაცხვა თქვა მე უთხარი და ეს ყველა რა კაი დროს მოსულ. მადლობა მერაბ აქედან მადლობა. ყველას მადლობა. გაიხარეთ, გაიხარეთ. მადლობა ბიძია, 60 წლის მე ვიყარე მე და ასეთი საჩუქარი რომ თავის ხელით ეზოში მოეტანოთ პირველია ცხოვრებაში. უღრმესი მადლობა. გენაცართ. გათიში ახლა მაგი გათიში. კი.